პირველ რიგში ზუგდიდის ინტელექტუალური კაპიტალი. ეს ნიშნავს იმას, რომ ზუგდიდში თვითმმართველობის ორგანოებში თანამდებობაზე უნდა მოდიოდნენ მხოლოდ და მხოლოდ პროფესიონალები და განათლებული ახალგაზრდა. არა ის, რასაც თავაზობდნენ 9 წლის განმავლობაში და შემდეგ კიდევ 2 წლის განმავლობაში და რაც გვაქვს დღეს დროშის წარმოშნებით და მართლა ყავის მომდუღებებით სავსე გამგეობა. მეორე ყველაზე მთავარი ეს არის დემოკრატიზმის კაპიტალი ზუგდიდში. რას ნიშნავს ეს? ამას გავუშვით. დემოკრატიზმის კაპიტალის აწყვეტა ნიშნავს იმას, რომ საზოგადოების თითოეული ფენა უნდა მონაწილეობდეს თვითმმართველობის განხორციელებაში. ჩვენ გამარჯვების შემთხვევაში დავამკვიდრებთ ერთგვარ ურთიერთპასუხისმგებლობის ვექტორს თვითმმართველობასა და საზოგადოებას შორის, როდესაც თვითმმართველობის მთავარ სუბიექტს ამორჩევლს ეცოდინება თუ რა კონკრეტულად რა და როგორ მოსწყობს მერს და მერიც ვალდებული იქნება უპასუხოს კონკრეტული ამორჩევლის კონკრეტულ ყველა შეკითხვას. ეს უნდა დაემსგავსოთ ერთგვარ აგრეთვე უნდა ჩამოყალიბოს ერთგვარი ურთიერთმონიტორინგის სისტემა, ანუ რას გულისხმობს ეს. ამას საერთაშორისო ურთიერთობებში, ანუ პოლიტიკაში ეძახიან ერთგვარი building conflict. Das ნიშნავს იმას, რომ უნდა შეიქმნას ურთიერთმონიტორინგის სისტემა, როდესაც ამორჩეველი მუდმივად უყენებს მოთხოვნებს ქალაქის თვითმმართველობას და თვითონ თვითმმართველობის აღმასრულებელი ორგანოც მუდმივად ფორმაშია გასცეს ნებისმიერ გამოწვევას პასუხი. ეს არის ერთგვარი წინასწარ ჩადგმული, ერთმანეთთან შეთანხმებული კონფლიქტი. ყველაზე მთავარი და საერთოდ აზრს დგას ზუგდიდის და საერთოდ ნებისმიერ თვითმმართველი ქალაქი ეს არის ზუგდიდის ფინანსური კაპიტალის ათვისება, სადაც ყველაზე დიდი პრობლემები გვაქვს დღესდღეობით. ეს ნიშნავს იმას, რომ თითოეული ზუგდიდელი უნდა იყოს ჩართული ფიზიკალურად ხარჯება მის მიერ გადასახადების სახით გადახდილი თითოეული თეთრი. ამ მხრივ ძალიან დიდი პრობლემები გვაქვს ზუგდიდში. ამ მხრივ საზოგადოება და თვითმმართველობა ერთმანეთს საერთოდ დაშორებული არის. საზოგადოებამ არ იცის უსაბმის თავის მიერ გადახდილი გადასახადები. საკითხავია ეს ის თუ ჯობია მართლაც ზუგდიდის გამგებელი, ზუგდიდის მერი იჯდეს 50,000-იან მანქანაზე თუ უკეთესი იქნება უფრო მეტი სასწრაფო დახმარების მანქანა ყავდეს ზუგდიდში, უკეთესად აღჭურვილი. აგრეთვე ამ მხრივ დიდი პრობლემებია იმაშიც, რომ იგივე ჩვენს მიერ არ ნახსენები პრემიები, იგივე ჩვენს მიერ ნახსენები ადმინისტრაციული რესურსი, რომელიც იბერება გაურებული, დუბლირებული ადგილები, დუბლირებული სამსახურები. კორუფცია ყველაფერი. კორუფცია ის, რომ სამსახურში რაც გეკუთვნის მაგაზე მეტი თანამშრომელი ყავს, კორუფცია, დუბლირებული სამსახურები. ამ მხრივ ალბათ ამეთანხმებიან არასამთავრობო ორგანიზაციები, რომ ძალიან დიდი თანხები იხარჯება ხელფასების სახით. მეოთხე, რასაც შეეხება მეოთხე შევეხებოდი გარემო დაცვის და ურბანულ კაპიტალის ათვისებას, ანუ რას გულისხმობს ზუგდიდი პირველ რიგში უნდა გავხადოთ ეკოლოგიურად სუფთა და უსაფრთხო ქალაქად. დღესდღეობით ალბათ ამ ერთი თვის განმავლობაში აქტიურად დავდივარ სხვადასხვა უბნებში და ხედავ თუ რა რთული სანიტარული მდგომარეობა არის ყველგან. თუმცა გარეუბნებს არ შევეხებით, შეგვიძლია მაგალითად ავიღოთ ზუგდიდის ცენტრალური სუპერმარკეტი, ბაზრის ტერიტორია, სადაც მართლაც არც ერთი საერთაშორისო სტანდარტების მოთხოვნა არ არის დაცული, ელემენტარული სახელმწიფო უსაფრთხოება არ არსებობს. ბაზარში შიგნით ვერ შედის ვერც მანქანა, ვერც ვერაფერი და თქვენ ხედავთ, რომ თუ რა პირობებში იყიდება ის საქონელი, რასაც ჩვენ ყოველდღიურად მივიხმევთ. მიუხედავად იმისა, რომ ეს არის კერძო ტერიტორია და კერძო საკუთრება, ზუგდიდის მერი, ზუგდიდის თვითმმართველობა საერთოდ ვალდებულია მოსწონს, რომ დაიცვას ის სტანდარტები, რაც შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს. ჩვენ ბაზრის ტერიტორიის გამოყენება შეგვიძლია ასევე იმისთვის, რომ ბაზარი გავხადოთ ერთგვარ ტურისტულ ცენტრად ზუგდიდში, იმიტომ რომ მე მინახავს აღმოსავლეთ ევროპის და თუნდაც აზიის უამრავი ქვეყანა, სადაც ბაზარი მართლაც ტურისტული ღირსშესანიშნაობა არის. ყველაზე დიდი პრობლემები, რაც გვაქვს ფინანსური კაპიტალის ათვისებასთან მიმართებაში, ეს არის დასაქმების პრობლემა. ანუ ჩვენ ადგილობრივი რესურსის გამოყენებით შეიძლება დასაქმდეს რამოდენიმე ადამიანი, მაგრამ ძირითადი მასა უნდა დასაქმდეს მაინც ინვესტიციების შედეგად. მაგრამ ჩემი კონკურენტების მხრიდან ვაკიფუქობა, რომ ინვესტიციები იქნება და უამრავი თანხა შემოვა ზუგდიდში, შეესაბამება სრულ სიცრუეს, იმიტომ რომ არ ჩემი პიროვნული დამსახურება იქნება და არც ნებისმიერი მათგანის პიროვნულ ღირებულებებზე არავინ არც ერთი ინვესტორი არ შემოვა, რადგან ინვესტორი მე მაშინ არის ბაზრის ყველაზე ფაქიზი მოთამაშე, რომელსაც სჭირდება შესაბამისი საკანონმდებლო ბაზა, ბიზნესის დაცულობის მაღალი გარანტიები. ინვესტორი არ შემოვა იმ ქალაქში, სადაც ქალაქის თვითმმართველობამ ვერ შეინარჩუნა საფეხბურთო გუნდი და თანხების არარსებობის გამო და მომგებობის გამო გუნდი ჩემპიონატიდან გავარდა.